უცხოური კინოსტუდიების საქართველოში მოზიდვაზე სპეციალური კინოკომისია იზრუნებს. ამ გზით კომისიის საქმიანობა არა მარტო ქვეყნის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს, არამედ ადგილობრივ კინომწარმოებლებს საზღვარგარეთელ კოლეგებთან დააკავშირებს. კინოკომისიას საკუთარი ვებგვერდიც ექნება, რომლის პრეზენტაციაც დღეს შედგა. აღმოჩენა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის მსოფლიოში აპრობირებული მეთოდი და არსებობს რამდენიმე მედიუმი, რომლის მიხედვითაც ეს პრომოუშენი ყალიბდება. ეს არის იაფი მუშახელი, ანუ ტექნიკური პერსონალი, ადვილი ბიუროკრატიული მხარდაჭერა, ანუ გადაღებაზე ნებართვები და ასე შემდეგ, საინტერესო ლანდშაფტები და ძლიერი ფოტობაზა. ამიტომ მე ვფიქრობ, ჩვენ ყველაფერ ამასთან გვაქვს ძალიან ხელმისაწვდომი მიმართულება. ვეცდებით, რომ ამ მიმართულებით გავაძლიეროთ ჩვენი საქმიანობა. ფილმი არის კომპლექსური ორგანიზმი, მასში მონაწილეობს როგორც ფინანსები, ასევე ადამიანები, ასევე გარემო, ასევე კანონები, ასევე ამინდი. ეს ყველაფერი ერთად თუ არ ჰარმონიზდა, ფილმი არ იღება, არ კეთდება. ამიტომ აი ამ გრძელი ჯაჭვის მოკლე ჩამონათვალში ერთ-ერთი მთავარი რგოლი არის კინოცენტრი და კინოკომისია. ბუნებრივია, ეს არის ინსტრუმენტები იმისთვის, რომ მიზანი მივაღწიოთ, ეს არ არის მიზანი ამის შექმნა. მიზანი არის კარგი ფილმების გადაღება საქართველოში.